პაციენტი გვიზიარებს თავის გამოცდილებას, 5 წელი ატარა ბრეკეტები და ახლა ნახა რომ არ გასწორდა ასიმეტრია, აქვს ზედა ყბა პატარა, ქვედა ყბის სიგრძე ნორმაში და უკვე მოიფიქრა ქირურგია. აი როგორ მოიფიქრე ქირურგიის გადაწყვეტილებამდე შენი თმიდი თუ ორთოდონტისგან მიიღე დარიგება, რომ ქირურგიით უკეთეს შედეგს მიიღებდი? სავარაუდოდ უკვე მქონდა ასე ვთქვათ ეს გააზრებული, იმიტომ რომ Facebook-ზე და ასე შემდეგ ჩემი პრობლემის შესახებ ყოველთვის ინტერნეტში ვიძიებდი სხვადასხვა ინფორმაციებს და ისიც ვიცოდი წაკითხული მქონდა, რომ ეს ყველაფერი მიიღებოდა ორთოგნათიული ქირურგიით. ეს კიდევ დაახლოებით სანამ ბრეკეტი, ანუ უბრალოდ ბრეკეტი რო ჩავისვი და ვხვდებოდი უკვე რომ შედეგი არ მქონდა, მაშინ დავიწყე ძიება. ეს ბრეკეტები სულ მქონდა ორჯერ ჩასმული და ეხლა კიდევ მესამედ ვაპირებ ქალბატონ ქეთევანთან ჩასმას. დიდი შრომა დამჭირდა, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიურიც. თანდათანობით დამეწყო ჯანმრთელობის პრობლემები. პირველი ბრეკეტები რო ჩავისვი, ვხედავდი რომ შედეგი არ მქონდა. რამდენი წლის იყავ? 17 წლის, დაახლოებით წელიწად ნახევარი მქონდა. აღარ ვიტყვი, ესე ვთქვათ, ექიმის გამოცდილებაზე, არ ვიტყვი არაფერს, უბრალოდ არ მომეწონა შედეგი, იმიტომ რომ თანდათან ხვდებოდი, რომ ქვედა ყბა წინ უფრო იწევდა. იმიტომ რომ 17-დან 19 წლამდე ქვედა ყბა უნდა გაზრდილიყო და ეს მოხდა. ვხვდებოდი, რომ ჩემს მკურნალობას შედეგი არ ქონდა, რის შედეგადაც მოვიხსენი ბრეკეტები. შემდეგ ჩემი ახლობელის, ასე ვთქვათ, ამხრობელმა მიმასწავლა ერთ-ერთი ექიმი, რომელშიც ის თვითონ მკურნალობდა. მას ჰქონდა კარგი, ძალიან კარგი შედეგი, უბრალოდ ჰქონდა სულ სხვა პრობლემა, რაც ჩემსას საერთოდ არ შეეხებოდა. დავიწყე იმის იმედით, რომ მითხრეს, რომ არ დაგჭირდება ოპერაცია, ჩვენ ყველანაირად ვეცდებით, რომ იდეალურთან მიახლოებული შედეგი იყოსო. ნუ, ჩემს მშობლებსაც უფრო უნდოდათ, რომ ოპერაცია ცოტა მაინც აგერიდებიათ თავიდან. დიახ, და ვენდი, ასე ვთქვათ, მაშინ უკვე 18 წლის ვიყავი, ნუ თითქმის, ხო, 18 წლის ვიყავი, კი. და 18 წლის ასაკში ჩავისვი მეორე ბრეკეტები, უკვე 2024 წელია მიკეთია. მაგრამ ერთი წლის ასაკში შევწყვიტე საერთოდ ჩემ სტომატოლოგთან, ორთოდონტთან უფრო სწორად სიარული, რადგან საერთოდ, აი არ ვიცი რა გამანადგურა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ფსიქოლოგიურად დამეწყო ჯანმრთელობის პრობლემები, სისხლძარღვები მებერებოდა, ყურებში წუვილი, ხმაური. დაგეწყო სახსრის პრობლემები. დიახ, აი საერთოდ აი ვერავინ ვერ ხვდებოდა ამ პრობლემას, საერთოდ ვერც კი ვიფიქრებდით, თუ ეს იყო ასე ვთქვათ, ბრეკეტების თანკბილის ბრალი. თავბრუს ხვევა, წონასწორობის დარღვევა, საერთოდ მიჭირდა ხალხთან კონტაქტი, თავის ტკივილები, საერთოდ ვეღარც კი ვსაუბრობდი, ყველანაირად გარემო პირობებს მოვწვდი და დაახლოებით, რა ვიცი, 22 წლის ასაკში ვიყავი ჩაკეტილი სახლში და მიჯაჭვული რამ მოგიხსნა ეს ტკივილები? მოხსნით მომიხსნა იმან, რომ თქვენთან მოსვლის შემდეგ ძალიან ბევრს ვიკვლევდი, კიდევ ბევრთან დავდიოდი კონსულტაციებზე. თქვენი სახელის, რა თქმა უნდა, ადრეც ვიცოდი, მაგრამ აი რაღაც იმედი მქონდა, რომ ოპერაციას თითქოს გავურბოდი, არ ვიცი რატო. ისევ თქვენთან მოვედი ბოლოს, თქვენ თავიდანვე მითხარით, რომ ოპერაცია იყო საჭირო, მაგრამ ჩემი მშობლების ბრალი, იმიტომ რომ სულ პირველად იყავით ჩემთან? ეგ არ მახსოვს. კი, მე ვიყავი დაახლოებით 6-7 წლისი. თქვენ პირველივე, ესე ვთქვათ, რომ შემხედეთ, მითხარით, რომ გჭირდება ორთოგნათიული კი, ახლა დამიბრუნდა პაციენტი, რომელიც 10 წლის წინ იყო ჩემთან, ოღონდ იმის ფოტოები მაქვს შენახული და შენი არ მახსოვდა თუ იყავი. კი. და მოკლედ მოიფიქრე უკვე, რომ ოპერაციას იკეთებ. ეს უკვე სილამაზის პრობლემა აღარ არის და აღარც იყო, უკვე იყო ჯანმრთელობაში გადასული, იმიტომ რომ მე საერთოდ ის გადავიღე, ტომოგრაფიაც კი გადავიღე, იმიტომ რომ რაღაც გვეგონა, რაღაც თავთან იყო პრობლემა, მაგრამ არანაირი პრობლემა, ყველანაირად ჯანმრთელობის მხრივ ვიკვლევდი და არ იყო პრობლემა და ვერ ვხვდებოდით რის შედეგად იყო ეს ყველაფერი შენი პრობლემა რეზინის ჭიმებით ქვედა ყბას გაჩავდით უკან და ზევით და ამან გამოიწვია ეს ტკივილები, გაბერვა, პულსირებადი ტკივილები იცის აი ამ სახსრის უკანა კედელთან და ყურში ხმაური და შუილი და ეს როგორც კი გააჩერე, მოგეხსნა ეს ტკივილები, ხო? თავიდან ეს ყურში წუვილი და შუილი ერთ ყურში იყო და შემდეგ უკვე მეორეშიც გადავიდა და ანუ როგორც ასი ეხლა მოგეხსნა ეს შუილი და წუვილი? არა, ეს არის ორივე ყურში გარჩენილი, მაგრამ როგორც მანამდეც გქონდა სანამ ბრეკეტს დაიწყებდი? არა. არ მქონდა. აი საერთოდ არ მქონდა ესეთი პრობლემები. უბრალოდ ჩემმა ერთ-ერთმა ნაცნობმა მითხრა, რომ ოდნავ გვერდით მიწევს ყბაო და ასიმეტრია. ბავშვი ხარ, რომ უფრო გასწორდებაო, ასე ვთქვათ, გვეგონა, მაგრამ ასე ვთქვათ, ეს ასე არ ხდება. არა, ბავშვებშიც კი 6 წლის ასაკიდანაც კი ქირურგიული გაფართოება ჯობია. თუ ასიმეტრია არის იმით გამოწვეული, რომ ზედა ყბა არის შევიწრებული და ქვედა ყბამ არ იცის სად დადგეს. და დიახ, და იმასაც დავამატებ, რომ ეხლა თანდათან უფრო, ასე ვთქვათ, ჩემი მკურნალობით უფრო წავიდა გვერდით მე როგორც ვატყობ, იმიტომ რომ არა, არ წავიდა და უბრალოდ არა. უბრალოდ თუ ფოტოები არ გაქვს გადაღებული საწყისი ფოტოები. თავიდან პაციენტი არ აქცევს ყურადღებას და მერე უფრო აკვირდება. ალბათ მასეა კი. თუ გაქვს საწყისი ფოტოები პროფესიონალურად გადაღებული, როგორც აგერ ჩვენ გვაქვს, მაშინ გაქვს საშუალება, რომ შეადარო და სავარაუდოდ მაშინაც გექნებოდა ასიმეტრია. შესაძლებელია, რა თქმა უნდა მქონდა, მაგრამ მე ხომ მგონია, რომ უფრო ასე ვთქვათ, განვითარდა ჩემი აზრით, რა ვიცი, ალბათ. არ ვიცი, ასე ამიტომაც გადავწყვიტე ჩემი ჯანმრთელობის გამო და რა თქმა უნდა შემდეგ სილამაზის გამო, რომ დავიწყო ქალბატონ ქეთევანთან, ქეთი ექიმთან მკურნალობა. დიდ ძალისხმევას მოითხოვს, ვიცი, მაგრამ კი, დიდი დრო უნდა, ბევრი ნერვი უნდა და დავით ბახტირიძე უნდა. მაგრამ საერთოდ უკვე ისე ვარ ფსიქოლოგიურად, რომ მთელი ნერვი რაც მაქვს დაცლილი მაქვს ამ 6-7 წლის განმავლობაში, იმიტომ რომ არასწორ ექიმებთან მიწევდა შეხება. ხო, საერთოდ ან პაციენტმა უნდა იცოდეს, რომ უსწორდება მარტო წინა კბილები, გადამჯდარი კბილები და სახის ნაკვთები, ასიმეტრია, ყველაფერი ისევ შენარჩუნდება და მაშინ მარტივია, იმიტომ რომ პაციენტი მოტყუებულად არ გრძნობს თავს, იცის, რომ წინა ფრონტალურ კბილებს ისწორებს მარტო, ან თუ ძვალის ზომები არის დიდი ან პატარა, სულ ერთია ზედა ყბაა პატარა თუ ქვედა ყბაა პატარა, ოპერაციით უნდა გადიდდეს და ყბა თუ არის დიდი, ასევე სულ ერთია ზედა ყბაა დიდი თუ ქვედა ყბა დიდი, მაინც ოპერაციით უნდა შემცირდეს ზომები. დიახ. მე, რა ვიცი, დიდი იმედი მაქვს და ნახოთ რა იქნება. აი შევხვდეთ დავით ბახტურიძეს და განვიხილოთ ჩვენი შემთხვევა.